მივადე ქიტონ საგაცოები ქურთულესი караოკე და მე ძალიან მიხარია იმდა რომ გამო რა გიხარი რა სიმღერის შესაძლებლობებში ეჭვი არავის ეპარება ამ ტურში დარწმუნებული ვარ რომ დავტკბებით მაგრამ აი შეიძლება რაღაცა მან ვიღაცამ ხელი შეუშალოს ბაცი ისტო ვინან რა გელოდებათ ამ ყუთში ეს ჩვენც არ ვიცით ჩემო მეგობრებო ვინ დაიწყებს გვითხარით და მე წესებს არის მე გგონი თაკო ვიცის მარა აჩიკო შენ დაიწყე ძალიან აჩიკო დაბედა შენ დაიწყე და ხო ამიშველა მეორე მიგვეთ რა მნიშვნელობა აქვს რომელი ამოიღებს ნახევარ ხელს ხე არა მაგრამ რო ჩაკო და მარტო იდაყვი ამოიღო აჩიკო მზად ხარ ახადეთ დაიწყე თავი ფაშაზე მუსიკა ხო დავით აჩიკო გოგო შანთმალები შენობა ახლა გავა ორი უღარა მაწვალე პანხომით ხარ ანარა ანარიამ დასარა შენ გაკოცებს ვასარა ადანდალი დანდალი ადანდალი დანდალი ჩემი ოქრო შანდალი ვაიმე რა არის მე ამტოს არ ვაკეთო. გადაგ გამარჯვებული არის აჩიკო და მიეგზავრება კახეთში ძა კახეთში ნახე ვიკბინა. კარგი აჩიკო ბაბა. არა არა რა მინი სპექტაკლი და ასე. შენ შესაძლებელია. გამარჯვეს მიკროფონი. დათუნა ერთი ხუთი მოგვისმინე. ნახე ეხლა გვაქვს ზუსტად ის შანსი რომ მოვუგოთ აჩიკოს. არ მინდა წავაგე რა. გადავწყვეტ. გადავწეთ. არაფერი არ წაგიგია კაი რამე. მინდა ისეთი არაფერი არ არის და თუნა. არ მინდა რა გეხვეწები წავაგე. აი აი ოი ძანუ დაგამაც ხე? კი დაგვამაც. ესე ადვილა. არ მინდა ამას ჯარვაგე. არ გულაპარაკია ჩვენ ცალკე. არა. დაკეთ გადმოდი ელაპარაკე. ვის რა ფობია არ ქონია? ჯერ დამარცხებული ამ ტურში უარი არ ყოფილა. ჩემ კი ბატონო მე ვაყავი ისეთი თვალებით გიყურებს. რა მომე. ავიდა აბა ავი დაფერაზე. თუნა სირბილაზე. მინდი დავი. ლა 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 მაღლა მაღლა რომ დაფრინა ვარსკვლავი ხომ არ ახა იქო დავა ჩამომზანდე მეც მოხედო გიგვეს აკეთე დაგვალები აკეთე არ ახა ჩაყავი ჩაყავი შემაღესაც მოა აკეთე აი ჩემი გულის ბარაკა ბარაკა აკეთე რა შეიძლება იყოს ისე ვერ ხელ მოგენა დრო შეკვამომია მეორე უჯადაგე რუბელ დაგეძენდე ვიცი მიეძახოდე სადახარ სადახარ იცი კარგი შემდეგი აკეთი გიძრო დაბრუნდა საი აი აქ შეგულა ჩაყავი კარგა შე ხეს ვერ ფამე მიდი დათუნა მიდი დაშაიმონი აი აქ აი კუთხეში მიდი მიდი მოეფერე მოეფერე კარგი მიუსმაუსი აქ აი მოგენადო დათუნა აი აქ შეგიძლია ჩა ესე ნანი ნანი რა მოეფერო მიდი კარგად მოკიდე ხელი და რა შეიძლება იყოს დათუნა და ვიგებ ნახე ფორტა караოკე რა რა არის აა აი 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 ყაჩა ყამაყი ვარ აი ეგრე ყაჩა
أنا راقصة ما يصير تودي. دا إيزاريس. أكر مرتشيت. كارجي. أنا ناسي تارك أنا. كوني راقصة شيبتي بتاري. خو. كاتامي أنا بتاريش. أي راقصة إيرتي مرتشيا. أوندا غويت خراب. خو مالانوك. وسق رامو يسوب بيدا بيرا. أوندا غويت خراب. إيرتي مرتشيا. بريميلي را. كونكرتولات. إيرتي مرتشيا. أوندا غويت خراب. أوين كراغت سامي؟ كم مدة سامي؟ كم مدة سامي؟ ما أدري. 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 კარგი, ესე იგი, შემდეგი ორი ხუთი გადაწყვეტს უკვე ვინარის გამარჯვება. ეს არის ჩიტი. ფრინველი არის, მაგრამ რა არის? არ ვიცი თქო. წერი, რავი, არ ვიცი. წერი არ იქნება, რა, სადიშოვიდი წერზე. ქათამია. კაი, აქ რა დევს? აი, მაგ არ ვიცი. აჩიკოს ვერსიასაც გაგიზიარებ, რომ აჩიკომაც თქვა, რომ ქათამია. ანუ ფაქტობრივად ახლა შუა გადამწყვეტი არის აი ეს ბოლო ხუთი გადაწყვეტს შენ შენიცია მე მაქვს და დანარჩენ ანუ მომეწებასავით მე ხელზე რა კი მომწებოვანი არის ბუსუსებიანი და ფიქრთი კარგად აქ რა და რა შეიძლება იყოს იმიტომ რომ ეს ხუთი გადაწყვეტს ახლა გამარჯვება ბუბა არ იქნება ეს ახლა შანსი ბამბის ნაყინივით ვინ გაიგებს არ ვიცი მე რაიმე ვერსიაზე უნდა ჩამოყალიბდეს აი ბუბა რავი თუ წავაგე წავაგე არ ვიცი რა კარგი მეგობრებო მე რა გითხარი აღარ მაქვს აჩიკო თქვა ტარაკანი არაკანი თუ იყო მე წავედი არ იქნება ტარაკანი შანსი იცი რა მე მგონი მე დავანახოთ რა მე მგონი ტარაკანი ტარაკანი თქვენ ყურადღება არაკანი სანატრელი გაგიხდებათ ასე შენი დედავადია აჩიკოს მოუტანა გამარჯვება მართლა ტარაკანი აიმე რას მოკიდი ხელით ტარაკანზე ცოტათი უარესი აუ აი ხანდა ოჩე ამ ეს აი როგორი შოუ პროსტა 200-ით 300-ი გახდა შესაბამისად ლევანდელი გამომწევი ერთი თამაშები გამარჯვებული აჩიკოს დაძე იუჰუ ილოცავ, ილოცავ. ტარაკნებს მადლობა, რომ გადაცემის შემდეგ გეძლიერა წაიყვანე, ბიჭო, მოგაგებინა. აჩიკო